ეგრესოდებული კანონიერი ქურდობა ქურდული სამყაროს წევრობა წევრისთვის მიმართვა და ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერა. ამ ბრალდებების პასუხისგებაში 10 ადამიანი მიეცა. ყოფილ ცოლქმარს შორის 8800 ევროს ფინანსური დავის მოგვარებას კრიმინალური ავტორიტეტები ცდილობდნენ. კიდია კაცო ჩავიდეთ დაუნგრიოთ კონკრეტს მა. გაიგებს თუ არა ჩავიდეთ დაულეტოთ თავპირი კაცო. კაროჩი პოლი ხოთი ძედას აუდიო ჩანაწერები ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების საქმეში მთავარი მტკიცებულება. ოპერატიული გზით მოპოვებულ სხვადასხვა სატელეფონო საუბარში 8 ადამიანი ფიგურირებს. ჩემი აზრით გადასახდელი აქვს, გაიგე? ხო და იმან შენი აზრები შენთვის დაიტოვეო, მე მაგას მე ჩვენ წვითავ ქურდებიო რა. რა გადასახდელი ზარა არა. ქრონიკის ინფორმაციით გარჩევა ვასილ წულაიასა და მის ყოფილ მეუღლეს შორის არსებულ ქონებრივ დავას მოხვა. საუბარია 8800 ევროზე. პრობლემის მოსაგვარებლად ცოლის მხრიდან საქმეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ჯეირან კინწურაშვილი იგივე ჯეირან ხონსკი ჩაერთო და ყოფილ ქმარს ამ თანხის გადახდა დაავალდებულა. ამის შემდეგ გამოძიების ინფორმაციით საკითხის მოსაგვარებლად წულაიამ თურქეთში მყოფ კიდევ ერთ კანონიერ ქურდს თამას ქარცივაძეს იგივე კუსას მიმართა. ევრო მე მისა 5000 ევრო რაც გადაგზავნილები მაქვს ის ყველაფერი ჩაუთვალეთ და პლუს ეს 2000 ევრო 20800 გამოაწდა 12000 და 8800 დაგვრჩა გადასახდელი ახო თუ ისი სიტყვა რომ კაროჩე იმასმა რომ მანქანას მოგცემთო და გაკიდოთ გაჭი არაფერაკეთ იმას ჩემი არის მაგ გადასახდელი მე მოსავარეს ძნელიცელია და კაროჩე მე ილოვა, ძმაო ბერტუა, ქუჩის ბიჭები ვარ, თქვენი ძმები ვარ, ძმაო. ემოგელე, ვამაყობ შენი, ძმაო, არ, ჩვენი საქმო ვამაყობ. ჩვენ ჩამოვდივა, ჯეირანასთან ცხოვრობდი, ძმაო, ჯეირანამაც იცის ეს თემა. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად თბილისსა და ბათუმში ერთდროულად ჩატარებული კომპლექსური სპეციალური ოპერატიული ღონისძიებების შედეგად 6 პირი დააკავეს. ბათუმში ერთ-ერთი დაკავებული საცხოვრებელ ბინაში ქურდული გარჩევა მოაწყეს, რის შედეგადაც მოდავე მხარეს 8800 ევროს გადახდა დააკისრეს. სამართალდამცველებმა ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ნივთკიცება თამოიღეს კომპიუტერული ტექნიკა და ბრალდებულების მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ ცხოვრებ ქართველ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. დაკავებულები დუმილის უფლებას იყენებენ, ბრალს არ აღიარებს არც გურამ წულაია. პროკურატურამ მათ საქმეებზე საქალაქო სასამართლოს უკვე მიმართა. აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე სასამართლო ხვალი მსჯელებს. მე ვიცა ორი ბრალდებულის ინტერესებს, ესენი გახლავთ ვასილ წულაია და ავთანდილ სიხარულიძე. ამ ეტაპისთვის ბრალდებულები იყენებენ კანონით მინიჭებულ უფლებას, კერძოდ დუმილის უფლებას. სხვა დეტალებზე სამწუხაროდ ვერ გესაუბრებით, იმიტომ რომ არ მაქვს ფიზიკურად ინფორმაცია. არ ვადასტურებ, არაფერს, არავისთან კავშირი არ ქონდა. ჩემი დაცვის მე ვიცავ ილია ჩუბინიძეს და ბერდია ქურაზბედიანს და ჩემი დაცვის ქვეშ ყოფებს, არანაირი დანაშაულებრივ ხმედებაში არ მიუღია მონაწილეობა და არაფრით არ დასტურდება ასე ახლა შეთხზული ბრალის საფუძველზე შეიძლება ადამიანს ნებისმიერი რამე დააბრალო და ნებისმიერი ბრალდება წარუდგინო. ბრალი დაუსრულებლად წარედგინათ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებს თამას ქარცივაძესა და ჯეირან კინწურაშვილს. მათი ძებნილად გამოცხადების მიზნით შესაბამისი პროცედურები მიმდინარეობს.